დღეს როგორც მოგეხსენებათ ყველასა ჯერ სკოლაში უმეტესად დაიწყო სასწავლო წელი. ჩვენც დავიწყეთ სასწავლო წელი. მივიღეთ ხუთი პირველ კლასელი. არიან ჩობალაურიდან, ნიგოზიდან, რენიდან, ყარაფილიდან. ჩვენი ბავშვები დადიან ვასოფლიდან. ესენი არიან ჩობალაური, ნიგოზა თვითონ ადგილობრივია და ამათარებს ახურებათ მარტო რენე, ყარაფილა, კოტისწყარო და სარიბარი. სულ ყავს 93 მოსწავლე. ყველაზე ბევრი მოსწავლე ყავს მე-11 კლასში, 19 მოსწავლე და ყველაზე ცოტა მოსწავლე საერთოდ არ ყავს, 0 მოსწავლე ყავს მე-5 კლასში. არც ყოლია, აქ წელს ალბათ ჩუბადობა არ იყო, ანაკლები იყო და მე-3 კლასში ყავს 3 ბავშვი. დანარჩენი ყველგან ყავს, ისედაც ცირო კონტინგენტიანი სკოლები ვართ უფრო. შარშან ყველამ ჩააბარა მე-12 კლასელებმაც, მე-11-მაც არ აქვს ცუდი შედეგი და ალბათ წელს ნახოთ რა შედეგ შევპირდით, ესე რომ ეს წელი გამოვაცხადეთ დისციპლინისა და ცოდნის ხარისხის ამაღლების წლად და ნახოთ იმედია გავამართლეთ. ვიდან დადია რენი, კოდისყარო, პარაფილი. ენჯუჩი არის კლას კომპლექტი, მე-4 კლასი. კმაყოფილები ვართ, მომზადებულები არიან ყველანაირად, დავაკმაყოფილეთ წიგნებით. ამიტომ გაკეთდა კლას კომპლექტი.